სერიოზული პრობლემა იყო წლების მანძილზე ის, რომ ანგარიშში არ აისახებოდა ის მონაცემები, რაც საშუალებას მოგცემდა შეგვეფასებინა მთლიანად, ვთქვათ, ყველა პროექტის ეფექტიანობა. წარმატებული გამოცდილება საქართველოსთან შედარებით ქვეყნებში აჩვენებს, რომ სახელმწიფოს მონაწილეობა წლიდან წლამდე მცირდებოდა. ანუ ხდებოდა მოზიდვა პროექტების ისე, რომ მცირდებოდა სახელმწიფოს მონაწილეობა, ფინანსური მონაწილეობა. რაც უნდა იყოს ამგვარი ფონდების მუშაობის ეფექტიანობის შეფასების უძირითადესი კრიტერიი.